ხალხშიერი არის გენაცვალე. კომუნისტური პარტია ხალხის უფრო მეტად გაჭირვებული ხალხისთვის უფრო ზრუნავდა. იმიტომ მოხდა ეს რევოლუცია, რომ ის ხალხი, რომელიც დაჩაგრული იყო და ძალიან ცუდღეში იყო, ყველანი კარგად ცხოვრობდა მერე საბჭოთა კავშირის დროს. ყველაფერი კარგი იყო, რა იყო რუსეთში, ესე იგი ხუთ ბილეთით დავდიოდით, ხუთბილარით გვიდიოდით, ხუთბილარით ბარათით მიდიოდით, ხოლდიოდით. საავადმყოფოებში უფასოდ იყო ყველაფერი. რომ კავშირის რიდი ჰქონდა, ვერავის ვერ გაანთავისუფლებდნენ, ისე თუკი რომ კავშირების დახმობა იყო. სტაბილური სამუშაო. უსაფრთხოება, ამისან შანსზე დელემდე ყოფილი კაბი ქალაქში, შვიდად არხიანად მოხვდები სახლში. ტრანსპორტი იაფი, სამუშაო, მაღალანაზღაურებადიც საშუალოც. უბრალოდ სტაბილური იყო ცხოვრება და ადამიანის ფსიქოლოგია უფრო გაწონასწორებული იყო ვიდრე დღეს. დღეს ფსიქოლოგიურად რთული მდგომარეობაა. დასაქმებული იყო ხალხი უმეტესად, უკეთესად, ვისაც შრომა შეეძლო მუშაობა. საბჭოთა კავშირს მე მივტირი, ასე ვიყავი ბოლოს, ვიყავი საკავშირო მცენარეთა დაცვის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის საქართველოს ტოქსიკოლოგიური სასწავლებლის სარგულის დირექტორი. ყავდა დაახლოებით 15 თანამშრომელი, მეკუთვნოდი ლენინგრადს. კარგი ანაზღაურება. როგორც დოქტორ კაზას სასწავლებლის სარგულის დირექტორი 350 მანეთი მქონდა. ძალიან დიდი მყიდველმონარეობა ჰქონდა იმ 350-დან. კამფეტები ჰქონდათ კაი. ნუკა. კარგი რა იყო და იყო კანონიერება. სამართლიანი. ვინც თქვათ ცხოვრების წესს დაარღვევდა, იმას ან აფრთხილებდნენ, ან იჭერდნენ. ეხლა ყველა თავაშებულია. მორალი, აღზრდა, სწავლა-განათლება, ესენი დასვენების უფლება და ესენი სულ ყველაფერი იყო ამასთან შედარებით ისეთი უმაღლესი ხარისხში იყო რა. დავდიოდით დასასვენებლად უფასოდ პროფკავშირების დროს. ყველაფერიც კარგი იყო. ნახევარფასი იყო ყველაფერი. ხელფასი ფასი ქონდა და ყველაფერი. ფასები, შრომა, დაფასება, ანუ თუ მუშაობდნენ, ასევე აფასებდნენ მათ შრომასაც, ქონდათ რაღაცა დამატებითი მიწები, რაღაცა ამასთან დაკავშირებით რა და ანუ ეგ მოწონდა, ეგ მსვენია მაგათგან, რომ ენატრებათ ის დრო, ანუ დღევანდელობაში თუ სადმე მუშაობ, დამატებით მაგის წახალისება არ არის. ღმერთის არაცამ. აი ეს არის ხო? მაგაში მაგი არის ექსერტი რა. აირო იყო, რა თქმა უნდა, გაიყო. გარაჩენი ყველაფერი გაიყო. რეჟიმი იყო თვითონ ცუდი ეგეთ. ანუ უფლებებს არიცავდნენ ხალხისას. ცუდიც იყო, რა თქმა უნდა. მე პირადად რეპრესირებული ვიყავი. ვიყავი გადასახლებული კაზახეთში. ახლა ინსტიტუტში ვერ ვიტყვი მთლად. მე სამედიცინოზე მინდოდა და ჩაბარება მიხარდი იმსა, რომ ფრიადოსანი ვიყავი, ძალიან შემიშალა ხელი გელბახიანის დროს. ყველ გამოცდაზე ცდილობდნენ ჩავეჭერით, ვერ ჩამჭერს, მაგრამ ჩარიცხვითაც არ ჩამოიცხეს. მეორე ადგილზე გადავიდა მშობლიური ენა. ძირითადი რუსული უნდა ყოფილიყო. აი ეს უარყოფითი იყო რა. ცუდი რა იყო, აი ცუდი რა იყო, იცით, კორუფცია იყო უკვე. დაიწყო უკვე კორუფცია. იყო აი ნეპოტიზმის ეძახიან ხო ეს თავის ისინი რომ ახლობლებს რომ ნიშნავდნენ რაღაც. აი ესეთი რაღაცები წავიდა. კავშირის პერიოდში კარგი ბევრი არაფერი არ იყო. თავისუფლება არ იყო. თითქმის თავისუფლება არ იყო რა. არ იყო დამოუკიდებელი სახელმწიფოები. ყველაფერი თითქმის რუსეთის ხელში იყო. ერთადერთი იმას ამბობე სამუშაო იყო, მაგრამ სამუშაოები იყო, მაგრამ ანაზღაურება იმდენად დაბალი იყო, რომ ხალხი გაიგატირებული იყო. არაფერი არ იყო კარგი. ყველაფერი ცუდი იყო. თავისუფალი არიყავი, რაც გინდოდა გაიკეთე, იმას ვერ აკეთებდი, ისინი იჭიცხება იმას. უნდა შეზღუდული იყავი ყველანაირად, რომ რაღაც. დემოკრატია არც არ არის. მაგრამ მათხოვრობა და უბედური ცხოვრება ხოლმე. მთლიანად საქართველოსია მოცული 80% მათ.